კვიპროსში ევრობასკეტზე უნდა ვიპოვოთ 105 ქართველი გულშემატკივარი. ესეც პირველი კალათბურთის გურუ. მეორე. ოპა, აჩი ბიძიაც ვიპოვეთ. მენაცვალე ბიძი როგორ არ. აი მეათე გულშემატკივარიც ვიპოვეთ ქართველი. წარმატებები. გამარჯობა. სალამ, სალამი, წარმატებები ჩვენ. წარმატებებს გისურვებთ. ასევე, ასევე. გამარჯობა. მოგება. ეგა, სასიამოვნოა თქვენი ნახვა აქ. წარმატებები. წარმატებები, წარმატებები. გამარჯობა. წარმატებები, წარმატებები. წარმატებები, აბა. წარმატებები, აბა. ჩვენს ნაკრებს წარმატებებს გისურვებთ, თქვენც, აბა მოგება. წარმატებები. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენც წარმატებები, თავს დროს თქვენც. წარმატებები. წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები, წარმატებებს გისურვებთ, აბა. წარმატებები. აბა წარმატებები, წარმატებები და მოგებას გისურვებთ. გამარჯვებას გისურვებთ. წარმატებები. გამარჯვებას გისურვებთ. გამარჯობა ოპა, მაგდას შევხვდა. ეგა. ნახეთ რამდენი ქართველი ვართ, გულშემატკივრობთ როგორც საკუთარ მოედანზე. ბიჭები კი თამაშობენ როგორც საკუთარ მოედანზე. მოვიგე! გილოცავთ გამარჯვებას. გილოცავთ. ნახეთ ვინ ვიპოვა მიხა გობამ, როგორ ახართ? გილოცავთ გაუკეთებთ, ძალიან გახარებული ვარ. გილოცავთ. გამგუსაც ვიპოვეთ რა ხო? ბაბუამ დამასწრო ოღონდ. დაგიმრგვალ. მასწრებს, აღარ შემი. გილოცავთ, გილოცავთ. გილოცავთ გამარჯვებას. თორნიკე შენგელიას დავიპოვეთ აქ. თორნიკე შენგელიას დედა გილოცავთ თქვენ მეუღლე ხო? გილოცავთ გამარჯვებას. მამის აქ რა თქმა უნდა, მთელი გულშემატკივრების ნაკრები აქა ვართ. ჩვენც ასევე. გილოცავთ. გილოცავთ, გილოცავთ. გილოცავთ ყველას. საქართველოს გაუმარჯოს! გილოცავთ. გილოცავთ გამარჯვებას. გილოცავ გამარჯვებას. გილოცავთ, გილოცავთ. და ესეც 105 გულშემატკივარი. ნახეთ რამდენი ვართ, ისევ გულშემატკივრობთ როგორც ჩვენს მოედანზე და ბიჭებიც ისე თამაშობენ როგორც საკუთარ მოედანზე.